ეს არის პირდაპირ თავდასხმა ქართულ საზოგადოებაზე, როდესაც ზღუდავ ქართული საზოგადოებას, ქართულ ტელევიზიებს. ეს არის პირდაპირ თავდასხმა ქართულ საზოგადოებაზე. ბუნებრივია, ჩვენ ამას ვერ გავიზიარებთ, ისევე როგორ ვერ გავიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ ამ გადაწყვეტილებას რაიმე წვლილი შეაქვს რუსეთის დაზუსტებაში. ნახეთ, თქვენ იზიარებთ, რომ ასე თქვენ გგონიათ, თქვენ თუ შეიძლება აგვიხსენეთ რას გულისხმობთ, როდესაც შეიძლება. ამბობთ, რომ ვერ გაიზიარებთ კი, თქვენ იზიარებთ. და შეეწინააღმდეგება თუ არა ქართული თქვენ თავისუფალი მედია ხართ? თქვენ თავისუფალი მედია ხართ? თქვენ თავისუფალი მედია ხართ? პოლიტიკა გვაქვს. არის შენ რაც ხდება როგორ იქნება? დიახ. და თავისუფლების არა. ვერ გავიზიარებთ ამ გადაწყვეტილებას. ვისი პროპაგანდისტული არხები არიან? ქართული ოცნების მიერ იცით რა, ნახეთ და რა და მერე დასკვნა, რა დასკვნას აკეთებთ? ბატონო, არა, მე მინდა თქვენი ლოგიკა განავითაროთ ისე, რომ მიხვიდეთ რუსეთის დასუსტებამდე, მიზნამდე.